მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე დღემდე რჩება ბავშვებში შემოქმედებითი უნარების განვითარების, ახალი ინტერესების გაჩენისა და ცოდნის შეძენის ადგილად. გადაცემის მესამე ნაწილში ამაში კიდევ ერთხელ დარწმუნდებით. გაიცნობთ სხვადასხვაგვარი ნიჭით დაჯილდოებულ ბავშვებს და მათ კულტურულ კალენდარს. კლასიკური მუსიკა, ხელსაქმე და თეატრი. ეს ყველაფერი ჩვენ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ რაშია საქმე, მოსწავლე ახალგაზრდების სასახლე ტრადიციულ როლს და ფუნქციას არ კარგავს ნამდვილად და მთელი თაობებისთვის ეს ადგილი იყო ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანი სივრცე ახალი ინტერესების გაღვივებისათვის და საკუთარ თავში ახალი ნიჭის აღმოჩენისათვის. ცხადია, ამ როლის შესრულებისათვის დღემდე იბრძვის, მაგრამ არა მხოლოდ იბრძვის, არამედ ძალიან ხშირად მართავს ღონისძიებებს, სხვადასხვა ტიპის კონცერტებს, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენ ამისათვის. წარმოადგენ ხო ჩვენ სტუმრებს, უფრო დეტალურად ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ელენე ცარციძე, მოსწავლე ახალგაზრდების ეროვნული სასახლის მევიოლენეთა ანსამბლ სიმის ხელმძღვანელი დირიჟორი, ვენერა მილაძე, ანსამბლის სიმის ორგანიზატორი, ბაია მაჭავარიანი, მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების კაბინეტის პედაგოგი და ნათია გუდაძე, მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის თეატრალური სახელოსნოს პედაგოგ რეჟისორი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ არაჩვეულებრივად დაიწყეთ. კი, განსაკუთრებული მადლობა ჩვენ არაჩვეულებრივ სტუმრებს, რომელმაც მუსიკალურად აი ესე გააფორმეს ჩვენი დღევანდელი დღე და რადგან სიმით დავიწყეთ, კითხვაც პირველი სიმთან დაკავშირებული იქნება. 1987 წლიდან იწყება ისტორია, ხო? მოკლედ ამ მნიშვნელოვან ისტორიასაც შევეხოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ დღევანდელზე. და ხაზი არ შემიძლია გავუშვა ელენე სანამლიზე, ასევე ახალ მაშინ მე პიონერთა სასახლე ერქვა. სწორედ მე ვიოლინე იყო, მზიურში უკრავდა. ანუ მახსოვს გამახსენდა თელი ჩვენი ბავშვები. გახორებალსაც ალბათ. აი ამ ისტორიით დავიწყოთ და შემდეგ გადმოვიდეთ უკვე დღევანდელობაზე. მე 20 სიტყვით გეტყვით. ანსამბლი, მეორეთა ანსამბლი სიმი თითქმის უკვე 30 წელია სასახლეში არსებობს. ნუ აქ არიან ბავშვები, განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოვებული ბავშვები სხვადასხვა სამუსიკო სასწავლებლებიდან. ნუ მისი ხელმძღვანელი მოგეხსენებათ, ქალბატონი ელენე ცარციძეა, ის არის სასახლის აღსდილი, ყოფილი მსიურელი. ამჟამად სიმფონიური ორკესტრის და კვარტეტის სოლისტი. აქედან გამომდინარე, იცით, ანსამბლის რეპერტუარიც ძალიან მაღალი დონის არის, ბავშვებს უკრავენ ძალიან პროფესიონალურად. მათ რეპერტუარშია როგორც კლასიკური, ასევე თანამედროვე კომპოზიტორების ნაწარმოებები. იცით, ძალიან ბევრი კონცერტი აქვს ბავშვებს ჩატარებული საქართველოში, თუმის ფარგლებს გარეთ. ბედნიერები ვართ, რომ აი შარშან მოგვიწია პატრიარქის წინაშე არაერთხელ გამოსვლა. ვცდილობ, რაც შეიძლება მეტი საქველმოქმედი კონცერტი ჩავატაროთ და იცით, სიხარული მივანიჭოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ძალიან ჭირდებათ, ძალიან ჭირდებათ, ხო? აი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ვიტყოდით ჩვენი სასახლის ცხოვრებაში, ჩვენ შევიმუშავეთ ასეთი პროექტი კლასიკური მუსიკა ყველასათვის.
და გადავწყვიტეთ მოვიწვიოთ სკოლები, მოვასმენიოთ ამ ჩვენ სამასარკებიან დარბაზში კლასიკური მუსიკა. ჩვენ თითაი ორი სკოლა ყავდა. ერთი გერმანული სკოლა იყო, თავისუფალი სკოლა ჩვენთან მოწვეული, ძალიან დიდი ის გამოხატეს თანამშრომლობის სურვილი და გუშინ იყო ჩვენთან მართვა დიდებული სკოლა გიორგი მთაწმინდელის და ექვთიმე მთაწმინდელის სახელობის მათი ხელმძღვანელია რუსთველი მიტროპოლიტი იოანე. ძალიან მოიწონა ჩვენი პროექტი, გადაწყვიტა ჩვენთან თანამშრომლობა და ნუ ეს იყო ძალიან ზეიმი გუშინდელი ჩვენი მასთან შეხვედრა. ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ეს პროექტი გაგრძელდება დიდხანს ჩვენთან სასახლეში და გვექნება საშუალება, რაც შეიძლება მეტი სკოლის მოსწავლე მოვიწვიოთ ჩვენთან და ვაზიაროთ ამ კლასიკური მუსიკის ხელოვნებას. ეს ჩვენი დიდი სურვილია და ფიქრობ, რომ ეს გაგრძელდება ეს ტრადიცია ჩვენთან კიდევ და კიდევ. და ელინეც არც ის რასნიშნავს აი ამდე ხანი ამ შესანიშნავ სასახლეში ყოფნა ამდენ წელი. სტილია უკვე ცხოვრების. მეც ვცდილობ რომ აღზარდო მსმენელი პირველ რიგში. იმიტომ რომ მარტო ბავშვები რომ უკრავენ ძალიან კარგია, მაგრამ ვიღაცა მქონდა მოусმინოს. მაგათი თანაკლასელები, მაგათი თაობა რო იყოს. ზიარონ კლასიკურ მუსიკას. ზიარონ კლასიკურ მუსიკას და ღიზარდონა ამ მნიშვნელოვან მარკალიტებს. ეს შემადგენლობა როგორ შედგა ანსამბლის? ეს შემადგენლობა, იცით რა არის, იცულება, როგორც კი ამთავრებენ სკოლას მიდიან და კონსერვატორიაში რო აბარებენ და იცულება, მაგრამ ეს ბავშვები შეიკრიბნენ აი არაჩვეულებრივი ის მოდის მაგათგან, ძალიან თანამშრომელი ბავშვები არიან, ძალიან ნიჭიერები. არ მისმენთ. უდიდესი რეპერტუარი აქვთ. მათ აქვთ იმ ხელა რეპერტუარი, რომ საათი და 10 წუთი გვაქვს კონცერტი. ეხლა 12 ივნის ვეპატეჟები ყველას კახიძის დარბაზში. აუცილებლად მოვალთ. აი ხო ხედავთ ჩვენი რთოჯინებს. ელენე, ისეთი საყვარლები არიან, ვერ გადაწყვიტეს ესე დააფარონ. თუ როგორ დააფარო, ხო და მე რაღაც ჩემი ვარიანტი მოვიფიქრე, მაგრამ უნდა კითხოთ გოგონებო, ეს რას ნიშნავს თქვენთვის და როგორ არჩევთ ხოლმე პერსონაჟებს? მოგწონს თოჯინები და ამიტომ გადავწყვიტე თოჯინები გავაკეთოთ. ვაკეთებთ ახლა სხვადასხვა ქვეყნის თოჯინებს, ქართული თოჯინა გავაკეთეთ, ინდური გავაკეთეთ, რუსული და ახლა ვაკეთებთ ესპანურ თოჯინას და ძალიან მოგწონს თოჯინების გაკეთება. ძალიან კარგი, მაშინ წელი თვითონ წის ხელმძღვანელს მინდა ორი სიტყვა გითხო. რამდენი წელია ეს წრე არსებობს და საერთოდ ამ წესთან დაკავშირებით ეს ერთი წელია და ბავშვები სწავლობენ თოჯინების დამზადებასთან ერთად აპლიკაციების კეთებას და კოსტუმების დიზაინს. ყველა დეტალს ანუ საკუთარი ხელით თვითონ ჯერ ქმნიან ესკიზებს, ამ დროს სწავლობენ ხატვას, ფიგურის აგებას, ფერების შეხამებას, შემდეგ აკეთებენ უკვე თავიანთ კოსტუმებს, ჯერ დამზადებენ. ჯერ დავიწყეთ აი ძალიან მარტივი ესეთი ნაჭრის თოჯინების დამზადება და შემდეგ ახლა უკვე გადავიდნენ თიხის თოჯინებზე და თვითონ მოსავენ. მათთან ერთად იზრდებიან მოკლედ თოჯინები. პირველთა სასახლეს დაუვიწყარი მუზეუმი ჰქონდა თოჯინების. ეს ტრადიცია ისევ აღსდგა, როგორც ჩვენთვის სასიხარულო უკვე აღსდა ცხოვრებაში, კეთდება ბავშვები აკეთებენ ამას. და ამ კოსტუმების იმასთან ერთად ისე სწავლობენ თვითონ კოსტუმების ისტორიას, ხო, ერთნობიან სხვადასხვა ქვეყნის იმებს. ეხლა და დავიწყოთ აი ქართული, მერე თვითონ მოუნდათ ინდურის, მერე ესპანური და რაც რაც არის საინტერესო. და გვინდა რაც თავარია, აი რო უკვე დახელოვდებიან ამ თოჯინების დამზადებაში, შემდეგ წელს გავაკეთოთ აი თავიანთი დამზადებული თოჯინები სპექტაკლი. აი ესე იგი თოჯინები მე გამოიყენება? არა, უკვე ახალს თვითონ აირჩიე. არა, ამას არ გულის თოჯინებს, რომელსაც დაამზადებენ უკვე სპექტაკლისთვის გამოიყენება. ეს მიიღებს მონაწილეობას? ხო, ეს არის ხუ წუთიანი თოჯინა, აი ჭინჭის თოჯინა. გაკეთებული. ხო და მე აი დაუმშვენე, სხვანაირად გავუკეთე. მოგწონთ როგორც გავუკეთე? თავს გაშვენებ. აი. და ამბოზი.
ასევე არიან ბავშვთა სახლებიდან. იქითაც გვიწვევენ, ჰქონდა წნორში გასტროლი, ეხლაც გეგმავთ წასვლას რაიონებში. ასევე რაიონებიდანაც არიან ჩვენთან ჩამოდიან სტუმრად და ყავს ძალიან ძალიან კარგი ბავშვები. რაც თავარია, არიან ისეთი მონდომებული და სიყვარულით აკეთებენ ამ ყველაფერს. და რაც თავარია, რომ ეს ბავშვები ცოცხლად მღერიან. Ara gogs aranairi fonograma es zalyan rtulia. Ratkomda tan tojino tamashe tan. Es pedagogis tiniko masavleblis damsakhureba aris da. Bes chveni bavshebi umegobrdebian mosul stumrebs, agrzeleben megobrobas da me fikrob zalyan kargi traditsia da unda gagrzeldes es qoveltvis ikneba. Es pedagogi albat sarkivian darbasove migineba im darbashi. Chveni jurnalisti daestro gadaigo kadrebi da chven maqrobos aks shesazleploba ro nakhos shekhvtes ramdenime personazh da me dartsmunebuli var mat gauchteba tsurveli ro shemdgomshi mividnen da sakutari tvalitats nakhon. Mas shebutsreb nakhot es patara ვიდეო მასალა, რომელიც მოვამზადეთ ერთად. ნახოთ. მე ვარ ამ სპექტაკლში მანანა, მთავარი როლი მაქვს და წავს ამ პატარა ბადეს ჯოქს. ბავშვებს მოხსნე როგორ იმღერონ. ძალიან მოწესრიგდა სპექტაკლი და იმიტომ ძენის ახალისა და კარგია. ბავშვებო, ჩემო ლამაზებო და ცუგრუმელებო. მელიეს როლს თამაშობ, რომელიც ცდილობს რომ ბატისტუკი მოიტანოს. ჩვენ ყოველ კვირას თამაშობთ ამ სპექტაკლებს. ყოველ შეუძლია ყოველ კვირას 12 საათზე გვესტუმროს უფასოდ და ასევე გვაქვს რაიონებშიც გასვლები და ვთამაშობთ სპექტაკლებს. ამ სპექტაკლში მე ზღარბის როლს ვთამაშობ 3 წელი. შემი აზრით ბავშვები ამ სპექტაკლის წავრობენ, რომ ყოველთვის სიკეთე იმარჯვებს. ყველაზე რთული ის არის, რომ ხმა მაგლა უნდა ილაპარაკო და რთულია, რომ თოჯინასაც უყურო და ხმაც გააკონტროლო და ხასიათიც გააკონტროლო. მე ძალიან მიხარია და არ შემიძლია რა ვთქვა, რომ ეს ტრადიციები გრძელდება. ეს მართლა უნიშნულოვანესია, იმიტომ რომ პიონერთა სასახლე მაშინ ესე ერქვა. ჩვენი ბავშვობისთვისაც უნიშნულოვანესი ადგილი იყო, სადაც ეს ჩვენ ყველანი ვეზიარეთ ხელოვნებას, არაერთი ქართული ხალხური ცეკვების ანსამბლები იყო, ხატვის, მწერლობის, ეს ყველაფერი და აი ხა ამ წამს ესეთი ანსამბლი მოვისმინეთ, ნახეთ როგორ მზადდება თოჯინები და ნახეთ ვიდეო კადრები იმ სპექტაკლების. მე მინდა ძალიან დიდი წარმატებები გისურვოთ, იმიტომ ეს არის უნიშნულოვანესი, იმიტომ ეს ხება ჩვენ ბავშვებს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ბავშვი აკეთებს იმას, რაც მოსწონს და უყვარს, ძალიან ბევრი სხვა ადამიანს, ვინც მოდის სტუმრად თქვენი წარმოდგენების სანახავად, ჩუქნით ბედნიერ დღეებს, იმიტომ რომ ხშირად ბუნებრივია ბევრ ჩვენ მოყვრებელს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ გადაიხადოს თქვათ თანხა ბილეთში, წავიდეს სხვადასხვა თეატრში და თქვენი დახმარებით მათთვის ეს ყველაფერი ხდება ხელმისაწვდომი და ესეც მნიშვნელოვანია. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩავახედოთ ამ თქვენ კულტურულ კალენდარში, ხო, როდის შეიძლება, როგორც უკვე ვთქვით,
ყოველ კვირას 12 საათზე იმართება წარმოდგენები. რაც შეეხება კონცერტს, ეხლა იქნება კახიძის დარბაზში 12 ივნის 8 ნახევარზე ყველა სვეპატიჟებით და მომავალი წლიდან ველოდებით სკოლებს ჩვენი ყოველ თვე იქნება ერთ-ერთი თო კონცერტი. და კიდე რა შეკითხვა მინდა დავსვრო, ეს იგი მშობლებსაც ალბათ აინტერესებს, როგორ შეიძლება რომ მოვიდნენ და მოიყვანონ თავის ბავშვები. ჩვენთან თავისუფალი დასწრება. არა, რომ დაუშვათ მოიღონ მონაწილეობა სპექტაკლებში, გააკეთონ თოჯინები, არა მხოლოდ როგორც მაყურებლები, არამედ როგორც ეს სექტემბრიდან იქნება ჯგუფები. ჯგუფები. ასე შემდგომ რომ ჩვენი მაყურებლებისთვის გვეთქვა. რა შეეხება სკოლებს, რომელსაც ექნებათ სურვილი, რომ თქვენი კონცერტები მოისმინონ, თვითონ სკოლებმა უნდა მოგმართონ, რომ ჩაეწერონ განაჩენი. ეგეც შეიძლება და ჩვენც პატიჟებთ საკუთარი ინიციატივით. და ჩვენთან ანსამბლში მიღება არის დაახლოებით მესამე კლასიდან ვიოლინოზე, როცა უკვე ეუფლება ინსტრუმენტს და იცის დაკვრა. ასე რომ ვისაც სურვილი გაგიჩნდათ, რომ თქვენ მე გქონდა ყველას გაუჩნდათ ნაწილი სექტემბრამდე უნდა მოიცადოთ, თუმცა მანამდე შეგიძლიათ დაესწროთ არაჩეულებრივ კონცერტებს და წარმოდგენებს, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის თქვენ ყველას. მადლობა, გავშენებთ. და დაუბრუნდებით უკვე რეკლამის შემდეგ. დროებით.